შიდა ქართლის მხარეში ატენის ხეობაში მდებარეობს მე-7 საუკუნის პირველ ნახევარში აგებული სიონის ტაძარი. ეკლესია მდინარე ატენთან ახლოს ფრიალო კლდის საგანგებო საყრდენი კედლით გამაგრებულ ბაქანზეა აღმართული და მთელი ხეობის სამშვენისს წარმოადგენს. ატენის სიონი ცენტრალურ-გუმბათოვანი ტაძარია, რომელიც მცხეთის ჯვრის არქიტექტურულ ფორმებსა და გეგმებს თითქმის სრულად იმეორებს, თუმცა ოდნავ შეცვლილი პროპორციებით. მე-7 საუკუნეში მოსახლეობა კულტურული განვითარების მაღალ დონეზე მდგარა, რაზეც მეტყველებს ატენის სიონის ხუროთმოძღვრება, მხატვრული გაფორმება და შემკულობა, რომელიც აკმაყოფილებდა მის ესთეტიკურ მოთხოვნილებას. ასევე მისი ფართობით მეტყველებს ატენის მოსახლეობის სიმჭიდროვესა და ლოცველთა მრავალფეროვნებასაც. ატენის სიონი რელიგიურ და კულტურულ ცენტრს წარმოადგენდა. არსებობს სამი სუბსტრუქცია, რომელზეც დგას ეს ეკლესია. 45 გრადუსის დახრილ ციცაბო კლდეზე იკვეთება სამი ხელოვნური ბაქანი. ერთი წარმართული ეკლესიის ფრაგმენტები ჩნდება, მეორე ბაზილიკა და მესამე ეს ჯვარ-გუმბათოვანი ეკლესია. პირველი არის წინაქრისტიანული ხანა, მეორე სუბსტრუქცია მე-5 საუკუნე და მესამე ტეტრაკონქი ჯვარ-გუმბათოვანი ეკლესია მე-7 საუკუნის 40-60-იანი წლები. მე-5 საუკუნის 20-იან წლებში ატენში იდგა ბაზილიკური ტიპის ეკლესია, რომელიც იყო კათედრა და იქ ისხდნენ ატენელი ეპისკოპოსები. სანამ ვახტანგი ქართული ეკლესიის ავტოკეფალიას და მოუკიდებლობას გამოაცხადებდა, მანამდე ნახსენები ატენელი ეპისკოპოსები სირიულ ეპისტოლეებში. სირიიდან 520 წელს ჩამოდიან მამები და ატენის სიონში ტარდება საერთაშორისო მნიშვნელობის სოფლიო მნიშვნელობის საეკლესიო კრებები. ატენი გაშენებული უნდა ყოფილიყო სიონის სამხრეთით, ხეობის ორივე ნაპირზე. ატენის შესახებ ყველაზე ძველი და მნიშვნელოვანი ცნობები წარწერებმა შემოგვინახა. ატენის სიონში უძველესი ქართული ასომთავრული ნუსხური და მხედრული დამწერლობის უამრავი ნიმუშია შემორჩენილი, რომელთაც უდიდესი მნიშვნელობა ენიჭებათ ქართული ენისა და ზოგადად ქვეყნის ისტორიის შესწავლისათვის. საკმაოდ მნიშვნელოვანია ტაძრის დასავლეთ ფასადზე, აი ამ ადგილას ქვის ფირილაზე ამოტვირფული წარწერები, რომელიც წარმოადგენს სამი ქართველი მეფის ავტოგრაფებს. აქ არის დემეტრე პირველის, დავით აღმაშენებლისა და ბაგრატ მეოთხის ავტოგრაფები. ქრისტე ადი და დემეტრე მეფე, ეს არის დემეტრე პირველის ავტოგრაფი. დავით აღმაშენებლის ავტოგრაფში ვკითხულობთ, რომ ქრისტეს სახელით დავდე ატენს საჭურჭლე, ხოლო მესამე ბაგრატ მეოთხის ავტოგრაფში წერია შემდეგი: წმინდაო სიონო, მოიხსენე მეფე ბაგრატი. აქ არსებულ წარწერათაგან უძველესი მერვე საუკუნის პირველი ნახევრით თარიღდება, არის მე-9 და მე-10 საუკუნეთა წარწერებიც. ტაძრის კედლებზე წარწერებში მოხსენებული არიან სხვადასხვა ისტორიული პირები, ქართლის გამგებელ ბაგრატიონთა თუ სხვა პირთა ვინაობისა და მოღვაწეობის თარიღების მინიშნებით. წარწერა არის მიქაელ ბაღვაშისა, დათარიღებულია 945 წელს. იკითხება ასე: ქრისტე შეიწყალე ატენის ქალაქი, ესე ზღუდეი შექმნა ქრონიკონსა 945 წელს. წარწერა თარიღდება 1460 წლით, მოხსენებული არის ქსნის ერისთავები გირშელი და მისი შვილი. წარწერა არის კრიპტოგრამა, ან ჩინური წარწერა ქვია ამ წარწერას და საინტერესოა ამ მხრივ. ატენის სიონის სამხრეთის ფასადზე შესრულებული წარწერა გვამცნობს, რომ მეფე ბაგრატ მე-4-ის ბრძანებით აქ გაშენებულა ქალაქი. ატენის სიონის წარწერა იშვიათი გამონაკლისია, სადაც ქალაქის აშენებაზე და ქალაქისთვის დამახასიათებელ ატრიბუტებზეა საუბარი. ატენის სტრატეგიული მდებარეობა განსაზღვრავდა მის მნიშვნელობას და ეკონომიკურ დაწინაურებას განაპირობებდა მაგისტრალურ გზებთან სიახლოვე, რომლებიც ტანას ხეობით შიდა ქართლზე გადიოდა. წარწერა დათარიღებული 1060 წლით და არის ატენის ქალაქმშენებლობის წარწერა. ატენი იყო საჭურჭლე ქალაქი, სადაც ინახებოდა მეფის ხაზინა და იჭრებოდა ფული. ამ ფულის ერთეულებია ბოტინატი, ბიზანტიური ფულის ერთეული, დრაქანი და დუკატი, სპარსული და ირანული ფულის ერთეული და ლარის პირველი სახეობა. აღმოჩენილია ატენში როგორც არქეოლოგიური კვლევის დროს, ასევე ფრესკული და ლაპიდარულ წარწერებში. წარწერაში ბაგრატ მე-4 ავალებს ატენის ციხისთავს, რომ ატენში აშენებულიყო საჭურჭლე ქალაქი.
საერთოდ დავით აღმაშენებელი თავის ანდერში 1121 წელს წერს რომ საქართველოში ამ პერიოდში მაქვს 4 საჭურჭელე ქალაქი: თბილისი, ქუთაისი, უჯარმა და ატენია. სამხრეთის აფსიდში შობის კომპოზიციის ქვეშ ამოდის მერვე საუკუნის მეორე ნახევრის უძველესი საერო პოეზიის უნიკალური ნიმუშები, ლექსები. ასე რომ უძველესი რითმიანი ლექსი გვაქვს ატენში. ტაძრის გარეგნული ფორმები ნათლად გამოხატავს შიდა სივრცის ორგანიზაციას. განსაკუთრებით მორთულია აღმოსავლეთისა და დასავლეთის ფასადები. სარკმლები შემკულია დეკორატიული რელიეფური სათაურებით. საკურთხევლის სარკმლის ზემოთ კომპოზიციურად ერთმანეთთან დაკავშირებული 7 რელიეფური გამოსახულებაა. აღმოსავლეთ ფასადის შუა წახნაგზე გამოსახულია ქრისტე დასალოცა დაწეული ხელით. გვერდით წახნაგზე ორ-ორი ფრონტალურად მდგომი ფიგურა, ხოლო ქვემოთ გვერდებზე ცხოველები და ფრინველებია. არის რელიეფები ბაღვაშების დროინდელი მეათე საუკუნის, არის რელიეფები მე-7 საუკუნის ატენზე და არის რელიეფები მე-5 საუკუნის პირველი ნახევრის ბაზილიკიდან ამოღებული და ხელმეორედ ჩასმული სენმური. ეს არის ირანულ-სპარსული მითოლოგიური ფრინველი. ძალიან ძველი რელიეფია ეს, 2 საუკუნით ადრეული ატენის სიონს. აი აქ კუთხეში 6-დან 6 საათამდე არის უძველესი მზის საათი, რომელიც მე-8 საუკუნის მეორე ნახევრით თარიღდება და ჩრდილით აჩვენებს ზუსტად, ნახე აი 12 ხდება ახლა, აბა რომელი საათი? კი, 10 წუთია. ო, აი ეს 12 აჩვენებს ის ზუსტად. მე-8 საუკუნის მეორე ნახევრით თარიღდება. უძველესი მზის საათია საქართველოში. ტაძრის შიდა სივრცის შემამკობელია ფრაგმენტებად შემორჩენილი ფრესკული მხატვრობა. ეკლესიის მთელი ინტერიერის მოხატვა მე-11 საუკუნიდან ხდება სავალდებულო. ამ დროიდანვე იწყება ძველი ტაძრების ხელახალი მოხატვაც, მათ შორის ატენის სიონშიც. ახალი მოხატულობის შემქმნელებს ტაძრის თავდაპირველი დეკორის ჩინებული ბათქაში გამოუყენებიათ და ქართული მონუმენტური მხატვრობისათვის ტრადიციული მშრალი ხერხით უხატიათ მასზე. მოხატულობის შესრულების დრო მე-11 საუკუნის მეორე ნახევრით არის განსაზღვრული. ატენის სიონის ინტერიერში სამხრეთ კედელზე დატანილია 6 ტრიკონიანი წარწერა, რომელიც ისტორიული თვალსაზრისით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია. აი ამ ადგილას დატანილი ამ 6 ტრიკონიანი წარწერიდან ვიგებთ ბუღათურქის მიერ თბილისის გადაწვის ამბავს. ეს წარწერა როგორც ქართული, ისე არაბული წელთაღრიცხვით 853 წლით თარიღდება. ატენის მოხატულობის პროგრამა, რომელიც მთლიანად საქართველოსთვის ტრადიციულ იკონოგრაფიას მისდევს, განისაზღვრებოდა იმითაც, რომ ტაძარი ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულისადმი იყო მიძღვნილი. ღვთისმშობლის სახეს მთავარი ადგილი უჭირავს. მისი ცხოვრების ფრაგმენტები კი სცენების ვრცელი ციკლით არის წარმოდგენილი. ამავე დროს მკვლევართა მიერ დადგენილია, რომ ტაძრის მოხატვაზე რამდენიმე ხატმწერს უმუშავია. მიუხედავად ამისა, მხატვრობის იკონოგრაფიული და მხატვრული ჩანაფიქრი ერთიანია. მათ მიერ შესრულებული მხატვრობის ნაწილი მე-19 საუკუნის დასასრულს ოსტატურად განუახლებიათ დასავლეთ აფსიდზე. უფრო გვიანდელ მე-15 საუკუნის განახლებათა კვალიც შეიმჩნევა ტაძრის სხვადასხვა ნაწილში. ტაძრის მხატვრობა, რელიგიური სიუჟეტები, ქართველ მეფეთა და ადგილობრივ ფეოდალთა ფრესკები მკაფიოდ ეროვნული ხასიათისაა. კომპოზიციათა მხატვრული გააზრების, ფორმების ნატიფი მოდელირების, მხატვრული გამომსახველობისა და ჟღერადი კოლორიტის გამო იგი ქართული მონუმენტური ფერწერის საეტაპო ნაწარმოებად ითვლება. ატენის სიონში არსებული წარწერების შესწავლის საფუძველზე ირკვევა, რომ 940 წელს მეფე ბაგრატ პირველმა მიქაელ ბაღვერს გადასცა ატენის ხეობა. სწორედ ამის შესახებ გვაწვდის ინფორმაციას ტაძრის ინტერიერში ჩრდილოეთ კედელზე ამ ადგილზე დატანილი წარწერა, რომელიც არის ერთტრიკონიანი, საკმაოდ დიდი ზომის და შესრულებულია ნუსხური შრიფტით. გუმბათის მხატვრობა შემორჩენილია ფრაგმენტულად. კამარაში ჯვარია, აქვეა წინასწარმეტყველებისა და მახარებლების ფრესკები. აფსიდებში დამოუკიდებელი იკონოგრაფიული ციკლებია შემორჩენილი. სამხრეთი აფსიდი 4 რეგისტრად იყოფა. აქ გამოსახულია მთავარანგელოზი და სცენები ღვთისმშობლის ცხოვრებიდან. ერთ-ერთი უძველესი წარწერა აგრეთვე იოანეს გრაფიტი, 711 წლით თარიღდება. უძველესი ხუცური ქართულ ხელნაწერთა ისტორიაში. უძველესი მხედრული გვაქვს მე-9 საუკუნის 80-იანი წლების. ქართული ხელნაწერთა ისტორია არ იცნობს მე-11 საუკუნის ქვემოთ არცერთ მხედრული დამწერლობის ნიმუშს.
ატენში ამოვიდა 19 საუკუნის მხედრული. უძველესი წარწერა ატენის სიონში გვაქვს 680 წლის ვარაზ მამფალის წარწერა. ეს არის სადიაკონეს პასტოფორიუმში, სადაც წერია: ვარაზ მამფალი ესე ჯდა. და იქ ჩამოთვლილია 20-მდე პიროვნება, ვინ რამდენი დრაქანი შესწირა ატენის სიონს. ის ფულის ერთეული, რომელთაც აშენდა ატენის სიონი. მეოცე საუკუნის 20-იანი წლებიდან ღვთისმსახურებისათვის გამოკეტილ უძველეს ეკლესიას თავისი დიდი მნიშვნელობის გამო მკვლევარ მეცნიერთა ყურადღება არასოდეს აკლდა. ტაძარს მთელი ამ ხნის მანძილზე საფუძვლიანი შესწავლის მიზნით ხშირად სტუმრობდნენ სხვადასხვა სამეცნიერო ექსპედიციები. მე-19 საუკუნეში, აი 80-იან წლებამდე არ იყო მოქმედი. უკვე აი მე-20 საუკუნის 20-იან წლებში მემკვიდრეობით ატენის სიონი ეკუთვნოდა მანანა ორბელიანს. და არის ასეთი სიგელი, სადაც მანანა ორბელიანი წერს, რომ მე ჩემი ნებით გადავცემ ატენის სიონს საქართველოს ეთნოგრაფიულ საზოგადოებას. მაშინ ექვთიმე თაყაიშვილი იყო ეთნოგრაფიული საზოგადოების თავმჯდომარე. 70-იანი წლებიდან ტაძრის ფასადების ქვედა მონაკვეთის, გუმბათის სახურავის მხატვრობის გამაგრება შენარჩუნების მიზნით ინტენსიური სარესტავრაციო სამუშაოები მიმდინარეობდა. ატენის სიონს 2006 წლის 7 ნოემბერს საქართველოს პრეზიდენტის ბრძანებულების თანახმად ეროვნული მნიშვნელობის კულტურის უძრავი ძეგლის სტატუსი მიენიჭა.